მეოცა საუკუნის პირველ ნახევარში იტალიის საფეხბურთო ნაკრებმა მსოფლიოს ყურადღება მიიპყრო. ამ პერიოდში ნაკრების მწვრთნელი იყო ვიტორიო პოცო. იგი დაიბადა 1896 წლის 2 მარტს ტურინში. მას მოღვაწეობა მოუხდა იტალიაში ბენიტო მუსოლინის დიქტატურის გარემოში. ინგლისში სწავლის პერიოდში პოცომ გაიცნო მანჩესტერ იუნაიტედის ნახევარდაცვა ჩარლი რობერტსი და დერბი გაუნტის მოთამაშე სტივ ბლუმერი. პოცომ მათი დახმარებით პროფესიონალურად შეისწავლა ფეხბურთის თამაში. 1906 წელს პოცო დაბრუნდა იტალიაში და თამაში დაიწყო ტორინოში, ხოლო 1912 წელს კი სათავეში ჩაუდგა იტალიის ტორინოს. 1929 წელს პოცო იტალიის ეროვნული ნაკრების მწვრთნელი გახდა. პოცომ შეიმუშავა საკმაოდ მნიშვნელოვანი მეთოდები და უნივერსალური საფეხბურთო ტაქტიკა, რის შედეგადაც 1930 წელს დაიწყო იტალიის ნაკრების აღმავლობის ხანა. იტალიის ნაკრებმა პირველი უსერიოზულესი გამარჯვება მოიპოვა და მოიგო ცენტრალური ევროპის საერთაშორისო თასი. 1935 წელს იტალიამ ცენტრალური ევროპის საერთაშორისო თასის გამარჯვებულის ტიტული მეორედ მოიპოვა. 1936 წელს კი ისინი ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებზე გავიდნენ, სადაც მათ მოიგეს ოლიმპიის ოქრო. რიგით მეორე მსოფლიო ჩემპიონატში მუსოლინის ძალიან მინდოდა, რომ ფინალურ შეხვედრაში იტალია გერმანიის თამაში ენახა, მაგრამ ფინალში იტალია და ჩეხოსლოვაკია გავიდა. თამაშის 79 წუთზე პუაჩმა გახსნა ანგარიში და ჩეხოსლოვაკია დაწინაურდა. მე-80 წუთზე ორსიმ გაათანაბრა ანგარიში. სკიავიომ გოლმა კი იტალიას მსოფლიო ჩემპიონატი გაამარჯვებინა. 1928 წლის რიგით მესამე მსოფლიო ჩემპიონატი 52 წლის მწვრთნელის ვიტორიო პოცოსთვის ტრიუმფად იქცა. პოცოს მეთაურობით იტალიელები ორგზის მსოფლიო ჩემპიონები გახდნენ.